მეორე ეკონომიკური ზრდა. პროექტის მხოლოდ პირდაპირი ეფექტი საქართველოს ეკონომიკაზე იქნება დაახლოებით 11 მილიარდი ლარი. მესამე, სახელმწიფო ბიუჯეტის ზრდა. მშენებლობის დაწყების დღიდან ყოველწლიურად ბიუჯეტში გადასახადების სახით შევა საშუალოდ უმცირე 500 მილიონი ლარი. გარდა ამისა, ხელშეკრულების თანახმად სახელმწიფოს პროექტის მოგებიდან დარჩება 33%, რაც საქართველოს ბიუჯეტს 10 წლის მანძილზე დამატებით უმცირე 2 მილიარდ ლარს მოუტანს. ეს კი წელიწადში საშუალოდ 200 მილიონი ლარი. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი ციფრებია. ნახეთ, 10 წელიწადში ამ კომპანიის მოგების მესამედი თურმე იგულისხმება 2 მილიარდი ლარი მხოლოდ. ეს არის წელიწადში 200 მილიონი ლარი. 200 მილიონი ლარი წელიწადში რამდენი იცი? საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტი წელიწადში არის 100 მილიონი ლარი. ანუ საზმაუს ბიუჯეტზე ორი საზმაუს გამოხდება. საზმაუ რო გააუქმო უბრალოდ აი მოდი გავაუქმო. ისედაც არაფერს არ აკეთე. ხო, მხოლოდ აი ორი საზმაუს ოდენობის წლიურ ბიუჯეტს თურმე გულისხმობს მოგებას ჩვენს სახელმწიფოსთვის, რომელიც ფლობს ამ პროექტის მესამედს და ანუ მოგების მესამედი უნდა იყოს. ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ ამ კომპანიის მოგების მესამედს ვიღებთ, ესე იგი ჯამში ამ კომპანიის მოგება დათვლილია დაახლოებით 6 მილიარდი ლარი 10 წელიწადში. 6 მილიარდი ლარი 10 წელიწადში არის დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი. ანუ ემა არის ეს Eagle Hills-ი, რომელიც არის MAER-ის შვილობილი კომპანია, 7 მილიარდი დოლარის ინვესტიციას რისკავს სადღაც იმისთვის, რომ 10 წლის განმავლობაში გააკეთოს სულ 2 მილიარდი დოლარი. ეხლა ჩვენ პრემიერის სიტყვებში ეჭვს ხო ვერ შევიტანთ, ამიტომ გამოვიდეთ იმ ლოგიკიდან, რომ ხო, რავი, ალბათ სიმართლეს იძახის, ეს არის, ხო, მოცემულობა. რასაც უნდა ველოდოთ. ანუ თქვენ რო გესმოდეთ, აი მაყურებელი რო ხდებოდეს პროპორციას. აი მაყურებელი რო ადგეს, არ ვიცი, რაღაც ბინა გაყიდოს ან რამით დანაზოგით 100,000 დოლარი აიღოს და რაღაცა პროექტში ჩადოს, რომელიც გულისხმობს, რომ 10 წლის განმავლობაში მოგებას აი ამ 100,000 დოლარისა და მიიღებს ამის მესამედს. ანუ აი დაახლოებით 33,000 დოლარს 10 წელიწადში. ვინმე ჩადებს მასეთ პროექტში, ანუ 100,000 დოლარს ჩადებს, რომ 10 წელი მოიგოს 33,000 დოლარი. ეს არის დაახლოებით 250 დოლარი თვეში. აი ეგეთი ფული რო აკეთო. 100,000 დოლარს გარისკავს ვინმე ჩვეულებრივი ადამიანი რომ მიხვდეს როგორი პროპორციის რისკზე უნდა წავიდეს MAER-ი. თუ აი ჩვენ რადგან პრემიერი გვეუბნება რომ ჩვენ მესამედ წილად 2 მილიარდი ლარი გვექნება 10 წელიწადში, ანუ იმათ 6 მილიარდი ლარი იქნებათ. სულ, ხო, სულ იქნება. 6 მილიარდი ლარი გამოდის რომ არის 2 მილიარდი დოლარის ოდენობის დაახლოებით მოგებაზე საუბარი, ხო? ანუ გამოდის რომ ვიღაცა მიდის ძალიან არაგონივრულ რისკზე. ერთადერთი ლოგიკა ასეთი პატარა მოგებისთვის ვიღაცას კონდეს мотивация რომ მოდი გავრისკო ამ ხელა ფული 7 მილიარდი დოლარი დავაბანო სადღაც უცხო ქვეყანაში სადაც კაცმა არ იცის რა დაძაბულობები შეიძლება მოხდეს იმისთვის რომ 2 მილიარდი ლარი მოვიგო საბოლოო ჯამში ერთადერთი ლოგიკა მანდ არის რომ დემოგრაფიული და ეკონომიკური ექსპანსია მინდა. ან ჩემი ხალხი მინდა მან ჩავასახო. მატერიალური მოგებისთვის კი არ, იმისთვის კი არ ვაბანდებ სადღაც 100,000 დოლარს, 30,000 დოლარი მოვიგო 10 წელიწადში. არამედ ხალხი მინდა ჩავასახო. რა ლოგიკა გამოდის? ამ ციფრებში რა ლოგიკა გამოდის? საქართველო იღებს ორ საზმაო. ანუ რა არის? წელიწადში ორი საზმაო. ანუ წელიწადში ორ საზმაოს იღებს და მაგალითად ის ღარიბაშვილის ჯგუფს რო წაართვეს, ხო იცი 600 მილიონი. კი, აი დაახლოებით მაგდენი. ხო, ანუ ის 600 მილიონი რაც ღარიბაშვილს წაართვეს, ანუ მთელი ამ პროექტიდან
მთელი ამ პროექტიდან რა მოგებასაც ვიღებთ მეგობრებო. რაც ღარიბაშვილმა რის გამოც აი მე რა მოხდა ხალხო? რა გჭირთ? რა გჭირთ კაცო აქ გორის ხელა რო აშენდება, ქსენოფობები ხო არა ხართ? დავით აღმაშენებელმა ყივშაღები ჩამოასახლა, რა გჭირთ ხალხო? აი ეს ხო არის? ღარიბაშვილმა მოიპარა მაგდენი ხო? რავი არ მოიპარო. არ მოიპარო, გაჩერდი.